ფრეა, მოდი. ესე იგი, ცხელა. დიახ, ცხელა. გვაქვს გამოსავალი. ერთი მდინარე შავიდეთ, რომელიც ვცადე უკვე. მაგრამ ისევ ცხელა. ვაკეთებთ შემდეგ რამეს. ეს არის ეს შეფუთვაში იყო და ვიღაცამ დახია. არ ვიტყვი ვინ დახია. არ ვიტყვი. ეს არის MPC-ის საწოლი, რომელიც არის გამაგრილებელი საწოლი. შეიძლება უცნაურად ჟღერდეს, მაგრამ სითბო გააქვს შენი ორგანიზმიდან. ოი რა გრილია. რაღაცა შიგთავსი აქვს შიგნით, რომელიც არ ვიცი როგორ მუშაობს და რო დაწვევი ამაზე, ნუ შენ არ უნდა დაწვევ, ძაღლი უნდა დაწვეს, მაგრამ რო რამე შეგიძლია, როცა ძალიან დაგცხება. და რაღაცნაირად შენგან გააქვს სითბო. რა თქმა უნდა, ცუგოსთვის არის, მაგარი ცივია. რო რამე შეგიძლია მაცივარშიც დადო ან საყინულეში, ტემპერატურა უფრო დაიკლებს ამის და კიდე უფრო გაგრილდები. არის მხაჭრება, არის ხევა მარტივად, მავნე ბავშვებსაც გაუძლებთ. ბავშვებსაც გულისხმობ და ძაღლებსაც. და მოკლედ კაი პროდუქტია ზაფხულისთვის იდეალური. ფრეა, მოდი. ეს მინდოდა მეთქვა. ფრეა, მოდი არა. აი ეს პროდუქტი რო არსებობს, გამაგრილებელი საწოლი. ფრეა, ძის? ო, კაია. შეიწი, მეც მინდა. ოი, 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 კაია. აი, არ მინდა. წადი, წადი შენ და მე აქ დავიძინო ცოტა.